სივრცე, საზოგადოება, პოლიტიკა, მდგრადი განვითარების რეგიონული ასპექტები. ასაქუია მეხუთე საერთაშორისო კონფერენციას, რომელიც ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. უნივერსიტეტში, რომელიც ევროპის 400 საუკეთესო უნივერსიტეტს შორისაა. კონფერენციის მთავარი თემა გლობალიზაციის პირობებში სამხრეთ კავკასიის რეგიონში საზოგადოების მდგრადი განვითარებისა და შესაძლებლობების განსაზღვრა იყო. ახლა მოგეხსენებათ, მსოფლიოში განვითარების კვლევებს აქვს ადგილი და ხდება მდგრადი განვითარების კონცეფციის შემუშავება. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ახლანდელმა თაობამ ისე მოიხმაროს ბუნებრივი რესურსები, რომ ამის შესაძლებლობა მიეცეს მომავალ თაობებსაც. ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია არის, რომელიც ეძღვნება რეგიონის განვითარების საკითხებს. ბევრი ქვეყნიდან ჩამოსული სტუმარი, მისასალმებელი არის ბევრი სტუდენტი, სადღურ საფეხურის სტუდენტი იღებს მონაწილეობას ამ კონფერენციაში და ზოგადად ძალიან კარგი თემა არის შერჩეული. სასიხარულო არის, რომ განვითარება ბრუნდება გლობალურ დღესდღეობაში, განვითარების პერსპექტივების სხვადასხვა თვალსაზრისით შეფასება, სამეცნიერო შეფასება, რა თქმა უნდა, საშუალო საქმე არის და ამიტომ მინდა უსურო კონფერენციის სტუმრებს და მასპინძლებს წარმატებული დღეები თბილისში. ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია, ჩინეთი, მექსიკა, თურქეთი, აზერბაიჯანი, ირანი. ეს იმ ქვეყანათა ჩამონათვალია, რომელთა წარმომადგენლებიც მეხუთე საერთაშორისო კონფერენციაზე ქართველებთან ერთად საინტერესო, აქტუალური და საჭირო თემებით იღებდნენ მონაწილეობას. მათი აზრით, რთულ გეოპოლიტიკურ სივრცეში კავკასიის რეგიონისათვის სხვადასხვა ქვეყანასთან უფრო მჭიდრო ურთიერთობის დამყარება ძალიან მნიშვნელოვანია. პირველად ვიმყოფები თბილისში და ვფიქრობ, კავკასიის რეგიონიდან განსაკუთრებით საქართველოს საკმაოდ მნიშვნელოვანია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მინდა აღვნიშნო, რომ თქვენს ქვეყანაში დღითიდღე ვითარდება ტურიზმი. გაქვთ უამრავი რესურსი. რაც შეეხება დღევანდელ კონფერენციას, მეც ვიღებ მონაწილეობას. ჩემი კვლევა ეხება სირიელი დევნილების ასახვას თურქულ კარიკატურებში და ვფიქრობ, საკმაოდ მნიშვნელოვანი თემაა სტუდენტებისათვის. მათ აინტერესებთ და ამბობენ, რომ სწორედ კარიკატურებს შეუძლიათ ხალხის აზრის ფორმირება. ბევრი საერთო აქვთ როგორც ქართველ, ასევე თურქ სტუდენტებს. მიმაჩნია, რომ კომუნიკაცია სხვადასხვა ქვეყნის უნივერსიტეტებთან ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. კონფერენცია სამ დღეს გასტანს და ჩამოსულ სტუმრებს შესაძლებლობა ექნებათ უკეთ გაიცნონ საქართველოს.